ფასი რა. გურულია რომ იძახით ხოლმე, გურულია. აი მოდონა ტოტს რო დავინახამდით. გავჩერდებოდით, ჩამოვდიოდით ბიჭო, კავები. და იმ გუნდურაში ვტენამდით. ო. იყო ვაცო. არა, კავები გვეჭირა ბიჭო, აბა ეს ჩემიაო, მე დავინახეო კავით რო ჩემი გვეტეხა. დასწრება იყო, მაგრამ ის დრო მაინც კარგი ის იყო. არაფერი კარგი არ იყო თუ ძმა ხარ დამანებეს რა კარგი. კაცო. ადამიანობა და ის იყო კაცო. ჩვენ სახლში, მიწიან სახლში, ნუ გზარჯა მიწიან სახლში. შიმშილის კუჭი მიხმეოდა ეხლა მე. ნახევარი ის ხალხი ჩემი თავი შენ გენაცვალოს ეხლა მე. მაგრამ შიმშილით ხო გავიზარდეთ, მაგრამ ადამიანი და ნამუსი იყო მაგას ვიძახი. ჩემო მას იყო, აი ეს პატარა სახლი რო ქონდა. ხო, ხო. თავიდან სინათლეები რო წამოვიდა, დედა მამა ჩემმა გავაკეთე. ხო. 100%-იანი ყველა ვარიანტში, არც კაპიკის არც ჩაგვიღია და გათეხსირებული კაცო, მოდი აქ. ჩვენი ყველა მასალე. მე რო არ დამირემე, ეხლა დაიჭირი აი ესე და აი ესე დაიჭირი როგორც მე მიჭირი და აი ესე ყველას არა. ისქენი რომ ისე ჯობდა მაგ. რა როგორ ეხლა დაუწო სახლები. სახლზე დაუწიო თუ უნდა. მისქენი ვერ ხვდები კაცო. აჰა, ესე. არა ჯობდა. რა კიდე ეხლა შემომდალიო? აი ესეთი აი ეგრე ისქენი მე ახლო მიიტა, ახლო მიიტა. ეხლა რა კიდე გასაგებია, ეს ვასკა. აბა მოდი ხო ვასკა. კუჭი ცოტა ხო ნახე კარგი ისა, აი ის კარგი ის ვასკა დიდდა, გადიდდა. ბევრი არაფერი, ცოტა იასმია, შენ კიდე რო? მე მაშინა. მე მაშინა. გამომარჩ პატარა მარიამს გამომარჩეს. არა, ერთმა გაზარდა. ზიან უზა თქვენ შვილიშვილებს გამომარჩეს. სულ ყველას ვენაცვალე, შვილიშვილებს სულ ყველას. გამომარჩეს. იცოცხლე. გალოცოთ ბუნების ძალა. ყველა პატარას გამომოწოს. მე რა ვიცი, ისეთი გახარებული ვარ, ისეთი ბედნიერი ვარ. რას ლაპარაკობ ბიჭო? მე ხო დღე და ღამე სულ თორნიკეზე ზედა ვთვალებდი და ეხლა რო მიდიო, თორნიკე უკვე აღარ იქიკენ ვიწევ, აბა. მარიკუნა როგორ ეხლა ესე შევაშევა. მე მაშინა. ერთმა გაუმარჯოს. ახალგაზრდა ბიჭი არ უკვე შვილიშვილი ხარ, როგორ კაცო? ვასო, შენ რო თქვი რომ ის რო ჯობდაო. მაშინ დედაჩემი რო ტყეში გამაგზავნიდა ხოლმე. ჩვენ ტყავების ისა ქონდა ხოლმე და შარვალში ხრომის ტყავის ჯიბები მქონდა მე რა. ხრომის ტყავისა და ყურს რო ჩავიდებდი, აღარ დიდი. იცლებოდა, აღარ იცლებოდა ხოლმე და აი იქ სანამ ჯერ მარტო იმ მომენტი არ საგურამში ავიდოდი, სანამ საგურამში ავიდოდი. აი ესე ვშრებოდი ხოლმე, აი. აღარ აქონდა სანამ ახვიდე. იქ რო ავიდოდი. სკოლაში ერთ იმას პურს არ ვპარავდი. იქ გავიდოდი, განა მაღაზია საქმე კაცო, მაგრამ მერე ცოტა გრიგოლის ბაღიდან ადიოდით საგურავში. არა, გიქულის ორი გზა ადიოდა. გიქულის ბაღიდან და მერე დუდუკას იმიდან რა ესე ამოდიოდა. შუროდან ეს მესამე გზა არის, ყორნიხევი. ბიჭო, აი ეგ არის ერთი გზა კიდე აი. გიქულის ბაღი აი ქვეთ არა ეს. აი ეგ არის აი იქ არის აი არა. უსპირიებს. ისე სვინტრზე ანზორ უნდა გამამყვე შენ თუ ფეხი მამიცა. მე ძალიან მე წამოვალ, მინდა სვინტრი. ისთვის გინდა? სვინტრი გინდაც არა ვჭამო კაცო, პროსტო მაინტერესებს სად და როგორ სვინტრის შეკვეთა ნათია მოგვცა რომ ჩემ მამაფილმაო შემაყვარაო. ხო. ვლადიმერიმ შემაყვარაო, მე სვინტრიო არ მიჭამიაო და ნათია გიждდება, აი სვინტრი კარგია. ამან იცის კაი ლექი. ჯირტკბილა იცი ზემოდან რომელი. ჯირტკბილა ზემოდან რომელი. რა არა ვარ. ნეტ ეხლა ვინმე იყვეს რომ მეც თუ გადამიღე უკვე. ხო ხო გადაგიღე. აი აქ უფრო აი.